საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და გაეროს ბავშვთა ფონდის იუნისეფის რეკომენდაციის საფუძველზე ჭიათურის მუნიციპალიტეტის 2013-2018 წლის სკოლამდელი განათლების სტრატეგია შემუშავდა. ადგილობრივი საკრებულოს გამგეობის და გაერთიანებული საბავშვო ბაღების წარმომადგენლებმა აღნიშნული სტრატეგია სამ თვეში შეიმუშავეს. 2013-2018 წლების განვითარების პროგრამა მიმართულებები არის ასახული დღევანდელი ის სიტუაცია რაც რეალურად ასახავს ბაღებში შექმნის სიტუაციას და არის გაწერილი იმ 5-წლიან პროგრამაში იმისათვის რომ მიღწეული იქნეს ის სტანდარტული ბაღები რაც დღევანდელი მდგომარეობით შესაბამისობაში სტანდარტთან უნდა იყოს და რასაც ითვალისწინებს თუნდაც ინფრასტრუქტურა თუნდაც ინვენტარი ეს სასწავლო პროგრამებიც ყველაფერი იყოს შესაბამისობაში მოყვანილი ჭიათურის მუნიციპალიტეტის გაერთიანებული საბავშვო ბაღების დირექტორის განმარტებით სკოლამდელი განათლების სტრატეგიის შექმნის მიზანია სკოლამდელი დაწესებულების ჰიგიენური ნორმებისა და უსაფრთხოების გაუმჯობესება, ბავშვთა ჰარმონიული განვითარება, პედაგოგთა ცოდნის, უნარჩვევებისა და სკოლამდელი განათლების ხარისხის ამაღლება, დონორ ორგანიზაციებთან და კერძო პირებთან ურთიერთობა ინვესტიციების მოზიდვის მიზნით. Am strategiei განხორციელება ba șcirdeba finanțuri, anazgaureba da finanțuri mkhardacera, rom daiqos sastrafot sabavsho bagebis kapitaluri remonti da gadaixedos infrastruktura. Skolamdeli ganatlebis strategiashi moqvanili amotsanebi, ritats shesadzlebeli gaxteba strategiis miznelbis miqtseva. Esenia, sabavsho bagebis shenobebis remonti, infrastrukturis sveli certilebisa da kvebis blokebis moçesrigeba, bavshvis harmoniuli ganvitarebistvis shesabamisi garemo shekna, shesabamisi saganmanetleblo masalebis shezena. Randomni bavshvi ritsheba akha, amchi da 59 akhzordeli sit da magdebi ako. Ari 5 tonni magida. განათლება მიმართული უნდა იყოს მისი პიროვნების, ნიჭის, გონებრივი და ფიზიკური უნარების სრული განვითარებისთვის, რასაც ისახავს მიზნად შემუშავებული სტრატეგია. Აქ არის განსაზღვრული, რომ სად შეიძლება რომ დამატებით გაიხსნას ბაღი, სად არის ბავშვთა ის რაოდენობა და ის კონტინგენტი, რომ შეიძლება რომ იქ ბაღი გაიხსნას. Ასევე არის გათვლილი ის ყველანაირი წვრილმანი და ნიუანსი, რაც საშუალებას მოგცემს, რომ სწორად წარიმართოს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების მუშაობა და განვითარება. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი და ძალიან დიდ იმედს გვაძლევს, რომ ხელშეკრულება იწყობს ამ სტრატეგიის მიხედვით მუშაობა. სკოლამდელი განათლების სტრატეგია ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 6 სექტემბერს დაამტკიცა. Რაც შეეხება იმას, რომ რაც გაგვაჩნია, ისინიც არ გვაქვს ნორმალურები. ამიტომ ეს არის ხანგრძლივი პროცესი. Ბავშვი რომ ნორმალურად აღიზარდოს, ჩამოყალიბდეს და მოიმზარდოს სასკოლო ასაკისათვის და რომ ის გახდეს რომ ბავშვმა უკვე შეიგრძნოს სასკოლო მე თავისი საკუთარი მე აი თქვათ ეს აუცილებელია ბაღის კურსების გავლა დადებს ხათარიცხვას დადებს პროექტს სად რომელბაში რა უნდა გაგაზდეს ალბათ დადებენ იმ ცხრა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზეც რომელი და რა ბაღი უნდა აშენდეს ეს კომისია და შემდეგ უნდა მიეწოდოს ეს ცენტრალურ ხელისუფლებას ამათ ჩვენ ადგილობრივ ბუნებაში ამის საშუალება არ გვაქვს თუ ჩვენ უზრუნველყავით ხელფასების მიცემა, სხვას მეც ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში შემუშავებულ სტრატეგიას დადებითად აფასებენ და მიიჩნევენ, რომ დღეს არსებული ვითარების ფონზე სტრატეგიის რეალურად განხორციელებისთვის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რაც შეიძლება მოკლე პერიოდში უნდა დაიწყოს. ყველა ჯგუფი არის ძალიან გადატვირთული. Პრობლემა გვაქვს იმ შო არ აქვს საჭირო. Magari inventari, are are arts pili inventari, arts a tamis e baga baxi, arts oras ormuz de atmos da șcirke. Ali ar gikne ba ekstradegi, xuțliani ari albat o gurt smitharit, mive salmebi, da tu gaget te ba albat, au cile vla ta, da te sikne baru baga baga bșim tgomaru ba, etka unčo besteba, še saba miset. ჭიათურის მუნიციპალიტეტის 2013-2018 წლის სკოლამდელი სტრატეგია არის სკოლამდელი დაწესებულების 5-წლიანი გზა მომავლის ბაღებამდე, თუმცა მანამდე წინ რთული გზა და ბევრი პრობლემაა.